მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო. ეს არის არხი ტაროს მოყვარულთათვის და დღეს მინდა გავაკეთო მიწის ნიშნებისთვის აგვისტოსთვის ტენდენციები. გეტყვით იმას, რომ ინა რატომ მერეო? გეტყვი, არ შევცვლი ამას. გეტყვით იმას, რომ ეს არის საჯარო და ყველაზე იღნაირად არ რეზონირდება, თუმცა საჭირო ინფორმაციას აღმოვაჩენთ თქვენთვის, მაშ ასე დავიწყოთ. რა ტენდენციების მომტანი იქნება ცეცხლის ნიშნებისთვის აგვისტოს თვე? კარიერა, ფინანსები, პირადი ურთიერთობები და ჯერ ვრცელობა განვიხილოთ ზოგადი ენერგიები. მაშ ასე. ზოგადი ენერგიები. ო, რა კუდიანები ხართ? რა კუდიანები ხართ? ცეცხლი ცეცხლს აფრქვევს. სექსუალური ენერგიები მოდის ძალიან სერიოზული და მნიშვნელოვანი და საოცარი. არ ვიცი რა უნდა შეიცვალოს აგვისტოში თქვენთვის, თუმცა აი აქ იქნება ნახეთ ახალი ენერგიების გამოცოცხლება, დაბადება, აი საოცარი ენერგიები მოდის და იმადანად სწრაფი იქნებით, აი ნახეთ თითქოს ერთ ადგილას არ იქნებით, აი სულ რაღაცა მოქმედებაში, სულ მოძრაობაში იქნებით. აი ამ თქვენ სექსუალურ ენერგიას აფრქვევთ და ნუ აი არ ვიცი, მოსდებთ მთელ სამყაროს. ფინანსური რესურსების მატება მოდის სხვათა შორის, მე მოგილოცავთ აუცილებლად, ბევრ თქვენთაგანისთვის აქ იქნება მნიშვნელოვანი გადამწყვეტი საკითხი და ნაბიჯები კარიერისა და ფინანსებთან დაკავშირებით, სწავლა მათ შორის, აქ შეიძლება ეს უნივერსიტეტიც იყოს, რეალურად ძალიან სერიოზული წინადადებების წინაშე აღმოჩნდებით კარიერასა და ფინანსებთან დაკავშირებით. დაწინაურების პერსპექტივა, რაც უზარმაზარ სიხარულს მოგიტანთ, აი თითქოს ნახეთ აი ეს დაბრკოლებები, რომელიც აქამდე არსებობდა თქვენს კარიერასა და ფინანსებში, აი ეს კედლები ირღვევა, აი რაღაცა ძალიან დიდი სივრცე იხსნება იმისთვის, რომ ბევრ წარმატებას მიაღწიოთ, გილოცავთ, ეს მე მგონი, აი მე რამდენიმე ვიდეოს ვწერ და საოცარი ანონსებია ეხლა აგვისტოსთვის ცეცხლისთვის, ნუ ეს საოცარი მართლა ოღონდ. მოდი ვნახოთ კიდევ, მაშინ ზოგადი ენერგიები, რა ენერგიებში იქნება ცეცხლის ნიშნები აგვისტოს თვეში სასწაული, ბევრი თქვენთაგანი იქორწინებს, ვისთანაც ქორწინება არ არის. აქ ბევრი თქვენთაგანი სხვათა შორის, აი ნახეთ, პირად ურთიერთობებთან დაკავშირებით რაღაცა მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს მიიღებთ, ერთ და იგივე წრეზე ტრიალებდით. საკმაოდ დიდი ხანი, შესაძლებელია ბოლო ორი წელი განვიხილო, ან ორი თვე რაღაცა გადამწყვეტი ნაბიჯები უნდა გადაგედგათ საკუთარ პირად სივრცესთან დაკავშირებით, ეს ოჯახია და ძალიან სწრაფად მიიღებთ ამ გადაწყვეტილებებს. აი სადაც გაჭედილი იყავით, თითქოს კიდევ ერთხელ ვიძახი, რომ ირღვევა ეს სივრცე და აი ნაბიჯები უნდა გადადგათ. იმაზე რაზეც ეხა ნერვიულობდით და ეს სასწაული ენერგიები, ანუ აი არ ვიცი, გილოცავთ პირად ურთიერთობებთან დაკავშირებით აუცილებლად ბევრ თქვენთაგანთან ქორწინების პერსპექტივაა. ბევრ თქვენთაგანთან ვისთანაც არ არსებობს ადამიანი, ანუ არ არის პარტნიორი, იქ არის გამოჩენა ახალი ადამიანის, რომელიც რეალურად მოიტანს საოცარ ენერგიებს, მათ შორის სექსუალურის, მათ შორის ემოციების თვალსაზრისით. აი თქვენი ხელახლა დაბადება, რაღაცა ახალი ციკლი იწყება თქვენი. საოცრად საინტერესო და საოცრად ახალი ციკლი იწყება. აი თითქოს მკვდარი ენერგიების, აი ემოციების გაღვიძებაც კი დაიწყება. იქ რაც მიძინებული იყო თქვენში აქამდე, ისიც კი გამოყოფს თავს. სიყვარულის ემოცია, სექსუალური ენერგიები, ძალიან ლამაზები ხართ, ძალიან ქარიზმატულები ხართ, ძალიან აქტიურები ხართ, თითქოს ერთ ადგილზე არ ჩერდებით. აი ეს იქნება ძალიან გარდამტეხი ეს აგვისტოს თვე თქვენთვის სამომავლოდ ცხოვრებაში რო იცოდეთ. ძალიან საინტერესო ცვლილებები მოდის, იმდენად კმაყოფილება მოდის უკვე აგვისტოს ბოლოდან, აი სექტემბრის დასაწყისში შემოდგომის პერიოდში, რომ თქვენ თვითონვე იქნებით გაოცებულები. ვაუ! კარგი, მოდი კიდე განვიხილოთ ჯანმრთელობის ტენდენციები, რა ენერგიებია ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. ცეცხლის ნიშნებისთვის კი ვნახე, რომ ძალიან საოცარი. თუ ვინმესთან რაიმე ავადმყოფობა არსებობს, ჩემო ძვირფასებო, დამერწმუნეთ, რომ აუცილებლად გამოხვალთ. ერთადერთი რაც არ მომწონს აქ ბევრ თქვენთაგანთან შესაძლებელია იყოს რაღაცა გარკვეული მიჯაჭვულობები ენერგეტიკული თვალსაზრისით, იმიტომ რომ აქ არის რაღაცა დაბალი ვიბრაციები, რომლისგანაც აუცილებლად უნდა განთავისუფლდეთ და ამის მიაქციეთ ყურადღება თქვენს ენერგობალანსს, იმისთვის რომ მოხდეს ზუსტად აი ეს ახალი რესურსების თუ ათვლა თქვენი ცხოვრებისეული ნაბიჯების, ეს აუცილებლად უნდა განთავისუფლდეთ ამ ენერგიებისგან იმისთვის, რომ აი ეს საოცარი ემოციები შემოვიდეს რა, აი ნუ აი არ ვიცი. ეს ჯანმრთელობა. აქ არის რაღაცა დამოკიდებულება, ნუ აი არ მიყვარს ხოლმე რაღაცა ზეგავლენებზე საუბარი, მაგრამ ეს წარსულიდან მოყვება ძალიან დიდი ხნის ენერგიული ზეგავლენებია, რომელმაც თქვენს ცხოვრებაში ფუნდამენტური, ძალიან სერიოზული ნგრევები მოიტანა, განსაკუთრებით პირად ურთიერთობებში და კარგი იქნებოდა, რომ არა მარტო დაზარალდით მათ შორის კარიერასა და ფინანსების თვალსაზრისით, ამიტომ აი კარგი იქნებოდა, რომ ამ ენერგიებისგან განთავისუფლებულიყავით, იმიტომ რომ ეს პირდაპირ მნიშვნელობით არა მხოლოდ დაბრკოლებებს ქმნის თქვენს ცხოვრებაში, არამედ ჯანმრთელობის რაღაცა გარკვეულ პრობლემებსაც კი ქმნის. ინტუიციას მიაქციეთ ყურადღება, აქ ძალიან კარგია. თავის, კისრის არეს მიაქციეთ ყურადღება, აქ არის გამოდმებული ტკივილი ხერხემლის, თავის და კისრის. ნახოთ კიდე რა არის საინტერესო თქვენთვის. ფინანსები, სოლიდური ფინანსები მოდის. არ ვიცი რა უნდა გადაწყვიტოთ, შესაძლებელია რაიმე შეძენა ან გაყიდვა გადაწყვიტოთ, აქ უდაოდ ბევრ თქვენთაგანთან მოდის რაღაცა ახალი რესურსი, ოღონდ საკმაოდ სოლიდური თანხების. ამიტომ. მიაქციეთ ამას ყურადღება. მოკლედ წარმატებებს გისურვებთ, ძალიან მიყვარხართ და დროებით მომავალ შეხვედრამდე. არ დაგავიწყდეთ, დაალაიქოთ და გამოიწეროთ ჩემი არხი..